Сагам шудобеса, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად ეთერშია გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. Ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ალექსი ახვლედიანი, რომელსაც ზედმეტ წარდგენა არ ჭირდება, მზადება უკვე გადამწყვეტ ფაზაში შედის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი გვერდის ახლა 21-22 ივნისს. Амазе ცოტა მოგვიანებით და კიდევ რამდენიმე შეკითხვა გვაქვს ბატონ ალეკოსთან, მანამდე ნახოთ ჩვენს ვერ მომზადებული რეპორტაჟი და უკვე დავიწყოთ საუბარი. Динамо арენაზე ევროპის გუნდური პირველობისთვის ბოლო მოსამზადებელი ეტაპი დაიწყო. არენაზე მთლიანად გამოიცვალა სარბენი ბილიკები. მონტაჟდება თანამედროვე ინვენტარი, რომელიც ევროპის მძლეოსნობის ფედერაციის რეკომენდაციით იქნა შეძენილი. უკვე დამონტაჟდა ჭოკით ხტომისა და სიმაღლეში ხტომის სექტორები, სამაგი და სიგრძეზე ხტომის ბაზა. Საორგანიზაციო კომიტეტი მთლიანად მზად არის ევროპის ჩემპიონატის ჩასატარებლად. ჩვენ სისტემატურად ჩამოგდიოდნენ და მონიტორინგს ვიტარებდნენ ევროპის მძლეოსნობის ასოციაციიდან და ვითვალისწინებდით მათ შენიშვნებს, მოთხოვნებს. ასე რომ მთლიანად მობილიზებულია ყველა ის სასტუმრო, სადაც განთავსდებიან სპორტსმენები. უსაფრთხოების სამსახური მთლიანად მობილიზებულია. როგორც ხედავთ სტადიონზე, ჩვენ შევცვალეთ დინამო არენაზე, შევცვალეთ სარბენი ბილიკები, ჩვენ ჩამოგვევიდა მონდოს ფირმის სპორტული ინვენტარი, რომელსაც ვაწყობთ. აბსოლუტურად ყველა დეპარტამენტმა, ყველა სამსახურმა იცის საათობრივად გაწერილი გვაქვს გეგმა, თუ ვინ რა ფუნქციას ასრულებს, როდის. მთლიანად მოწყობილი გვაქვს დინამო არენაზე განთავსებული ოფისები საინფორმაციო ცენტრისთვის. დინამო არენაზე სპეციალურ ტრენინგს მოხალისეები, ეგრეთ წოდებული ვოლონტიორები გადიან. მძლეოსნობის ფედერაციის წინადადებას თითქმის ყველა თაობის წარმომადგენელი გამოეხმაურა. ევროპაში ძალიან პოპულარული მოხალისეობრივი მოძრაობა თბილისში ყველაზე მასშტაბურად ფეხს სწორედ ევროპის მძლეოსნობის გუნდურ ჩემპიონატზე აიდგამს. მოხალისეთა შორის ქართულ-ბრაზილიური ოჯახიცაა. როდესაც გავიგე, რომ მოხალისეთა რეგისტრაცია ეწყებოდა, ჩემს მეუღლე შევთავაზე, რომ ჩვენს დავრეგისტრირებულიყავით და საქართველოში ჩამოსული სტუმრებისათვის ამ ქვეყნის ყველა დადებითი მხარე სრულად გაგვეზიარებინა. ბრაზილიაში მოხალისეობა დიდი პატივია. ასე იყო მაშინაც, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატისათვის მოხალისეთა რეგისტრაცია დაიწყო. ყველა ქალაქში მსურველთა რიგები დადგა. სასიამოვნოა, რომ ამ მხრივ საქართველოში პირველი ნაბიჯები იდგმება. Диахан, ჩვენთვისაც დიდი პატივია და სიმართლე რომ გითხრათ, ბრუნო იყო იმან, ვინც აღმოაჩინა, რომ არის მოხალისეები საჭირო და მე გამითხრა, ძალიან გამიხარდა, რადგან ეს მართლაც რომ საინტერესო სფეროა, ახალი სფეროა საქართველოსთვის, მაგრამ მე მგონი მალე ფეხს მოიკიდებს, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო დიდი სიამოვნებით იღებს მონაწილეობას. ამაღელვებელია ეს ჩემთვის და ყველა ჩვენი გუნდისთვის. Და მე პირადად რატო არ აქ? მე მინდა წარმოვადგინა ჩვენი საქართველო, ჩვენი ქვეყანა საუკეთესოდ, როგორც შემიძლია მაქსიმალურად. გამოცდილება მქონდა შეერთებულ შტატებში, როცა ვიყავი ამერიკის მხრიდან ჩვენი დელეგაციისთვის მივლინებული ვოლონტიერი, ეხლა ვარ პირიქით საქართველოს მხრიდან და მოლდოვასთან მუშაობ პირადად მე და კიდე ორი ჩემი კოლეგა. მძლეოსნობის ფედერაციის მარკეტინგის დეპარტამენტი კი თამაშების შეფუთვითა და თანამედროვე იერსახის მიცემითაა დაკავებული. ჩემპიონატისთვის ყველა მცირე ნიუანსი უკვე შეთანხმებულია და საერთაშორისო ფედერაციის მოთხოვნებთან სრულ შესაბამისობაშია. აი ეს არის მოხალისეების სერტიფიკატი, რომელიც დაურიგდებათ მონაწილეობის, ანუ ღონისძიების შემდეგ. ეს არის მსაჯების სერტიფიკატი. ეს არის 15 მონაწილე ქვეყნის დროშა, რომელიც დაიკიდება დინამო სტადიონზე, აქ მანეში საურჯიშო და იმაში რა სასტუმროებში, სადაც განთავსდებიან ეს მონაწილე ქვეყნები. ეს არის სამკერდე ნიშნები ყველა ქვეყანაში თავისი აბრევიატურით, რომელიც დაურიგდება ტექნიკურ შეხვედრაზე. ეს არის სტატისტიკის სახელმძღვანელო, რომელიც ჩვენ უნდა დაუბეჭდოთ, იგივე წიგნის ფორმაში იქნება. ეს არის სტიკერი, რომელიც განთავსდება ყველა ჩვენ პუნქტზე. ეს არის ტრაფარეტი, რომელიც ეჭირებათ ატაშეებს, რომ გუნდებს უხელმძღვანელონ.
საორგანიზაციო მხარე მხოლოდ ქვეყნის საუკეთესო მხრივ წარმოჩენასა და მის სპორტულ პოტენციალის საჩვენებლად ამთავარი. თავად შეჯიბრება კი სპორტსმენებს საშუალებას აძლევს საკუთარ კედლებში ევროპის 15 ქვეყნის 500-მდე მძლეოსან შეეჯიბროს და საკუთარი მზადყოფნა შეამოწმოს. ამისათვის კი მათ საკმაოდ მაღალი დონის ტურნირებზეც იასპარეზეს და შეკრებაც გაიარეს. ნაკრების თითოეული წევრი ამბობს, რომ ევროპის გუნდურ პირველობას სულ მზადყოფნაში ხვდებიან. ერთ კვირაზე ნაკლები დარჩა თითქმის, აი ამ შაბათ კვირას არის შეჯიბრი. გუნდი რავი ხა ალმაატიდან ჩამოვედით დღეს და ყველა თითქმის საუკეთესო შედეგები ვანახეთ. და ძალიან კარგი ფორმაშია გუნდი, ნახევარი გუნდი ვიყავით და ეხა ვეცდებით რომ მთლიანი გუნდით მეორე ლიგაში მაინც გადავიდეთ. რა თქმა უნდა, დიდი პასუხისმგებლობა არის. ძალიან სერიოზულად ვეკიდები მაგ საქმეს. ძალიან მინდა რომ კარგად გამოვიდე და მაქსიმალურ შევაჩვენებ ჩემს აზრით. სპორტსმენი ტრენერი რა. ბოლო პერიოდში რამდენიმე სახეობაში საკმაოდ კარგი შედეგები ჰქონდა. განსაკუთრებით დაძაბული იქნება ბრძოლა ესტაფეტაში 400 მეტრზე სიგრძეში ხტომასა და თარჯბენში. უკანასკნელ პერიოდში ჩვენმა სპორტსმენებმა კი საკუთარი პირადი შედეგებიც გაუმჯობესეს და რამდენიმე მათგანმა ქვეყნის რეკორდიც გაუმჯობესა. თუმცა შეჯიბრებას თავისი სპეციფიკა გააჩნია და გამოიმარჯვებს ის სპორტსმენი, რომელიც მზად არის არა სეზონურად, არამედ უშუალოდ კონკრეტულ საშეჯიბრო დღეს. ევროპის გუნდურ პირველობას კი მსოფლიო მძლეოსნობის ფედერაციის ორგანიზებული პირველად საქართველოსა და კავკასიის რეგიონში მწვრთნელთა გადამზადების საერთაშორისო სემინარი უძღოდა, რომელშიც ქართულ მწვრთნელებთან ერთად ევროპის 14 ქვეყნის წარმომადგენელიც მონაწილეობდა. სემინარზე მწვრთნელებმა საერთაშორისო შესაბამისობის სერტიფიკატებიც მიიღეს. მსგავსი ტიპის მწვრთნელთა გადამზადების საერთაშორისო სემინარს ტრადიციული სახე აქვს და ის ყოველწლიურად ტარდება. ამჯერად არჩევანი საქართველოსზე გავაკეთეთ, რადგან თქვენს ქვეყანაში ყველა წინაპირობაა იმისა, რომ სემინარმა მაღალ დონეზე ჩაიაროს. იმედი მაქვს, ჩვენი თანამშრომლობა ნაყოფიერი იქნება და მწვრთნელები საჭირო ცოდნას მიიღებენ. ევროპის გუნდური პირველობა სტარტს 21 ივნისს აიღებს და ის სპორტის ამ სახეობაში საქართველოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური შეჯიბრება იქნება. ჩემპიონატზე მაყურებლისთვის დასწრება თავისუფალი იქნება. მაშასე, ძალიან საპასუხისმგებლო მომენტი დადგა, ძალიან დიდ ხანს საუბრობდით ამ ყველაფერზე და უკვე ფაქტის წინაშე დავდეგით. კარს მოგვადგა უმნიშვნელოვანესი ტურნირი 21-22 ივნისს, რომელიც გამართება. ბატონო ალიკო, მოდით დაგვამშვიდეთ და როგორ ავართ მომზადებულები. სპორტსმენებზეც ვისაუბროთ, ინფრასტრუქტურაზე. ეხლა მე მგონი აქ კითხვის ნიშნები აწესდა, რიგით აღარ უნდა იყოს არანაირი. დიახ, შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად სულ რაღაც საბოლოო წვრილ მასშტრიხებს გავდივართ. დღეს დასრულდა უკვე რეგისტრაცია, უკვე დაზუსტდა რაოდენობა. 584 სპორტსმენი ჩამოვა. ამათემატებად ოფიციალური პირები ემატებათ მსმელები საერთო ჯამში დაახლოებით 800-მდე სტუმარს ველოდებით. უკვე ხუთშაბათიდან დაიწყებს მიღებას სპორტსმენების. ფაქტიურად ყველა ძირითადი საკითხი მოგვარებულია. დარჩა ახლა საბოლოო ეს აკრედიტაციის მომენტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას ყოველ შემთხვევაში თეორიულად რომ გავდივართ საკმაოდ ნორმალურად და წარმატებით იმუშავა საორგანიზაციო კომიტეტმა. რა თქმა უნდა, საბოლოო შეფასებას გავაკეთებ, როდესაც ღონისძიება ჩატარდება. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, იცით რომ დინამო სტადიონზე მოხდა სრული რეაბილიტაცია სარბენი ბილიკების, წარმატებით გაიარა ამ ბილიკებმა სერტიფიცირება, არა მარტო ერთია სერტიფიცირება, მეორე რამდენად წარმატებული ბილიკი აღმოჩნდება თვითონ სპორტსმენებიც, ვინციც რამოდენიმე ქვეყანა, იგივე აზერბაიჯანი, სომხეთი უკვე ჩამოსულია და მოსამზადებელ სასწრაფო მომზადებას გადის თბილისში. ყველას მოწონება დაიმსახურა ეს ერთ-ერთი, ვისაც ესმის საკმაოდ საპასუხისმგებლო საკითხია. ჩვენ ამ ჩემპიონატს ხვდებით ახალი ბილიკებით, ახალი ინვენტარით და ბევრი რამ სიახლით, რასაც თითოეული ჩვენი ტელემაყურებელი, რომელიც მომზადდება, იხილავს. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ დამოუკიდებელ საქართველოში პირველად ტარდება ესეთი ამ დონის საერთაშორისო ტურნირი მძლეოსნობაში. და ალბათ არ შევწდები ძიმა თუ ვიტყვი, რომ არის თაობა და თუ არა თაობები, რომლებსაც არ უნახიათ მძლეოსნობის ესეთი ფართომასშტაბიანი ღონისძიება. და მე ყველას ვეპატიჟები, ეს არის
საკმაოდ შთამბეჭდავი და მეცმუნეც, საკმაოდ ეფექტური და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ გულშემატკივრების რაოდენობაც საკმაოდ დიდი იქნება. Და ჩვენ როგორც საორგანიზაციო კომიტეტი, ისე ფედერაცია, ჩვენს გულშემატკივრებს, ჩვენს წელემაყურებელს პირდებით, რომ ერთ-ერთ საუკეთესო, ძალიან ამას, ძალიან საინტერესო, ძალიან კონკურენტიან შეჯიბრს ის მოწმე გახდებიან ისინი. ბატონო, ეხლა ყველაფერი მზად არის უკვე და შედეგებს მოიმკით, ასე ვთქვა. თუმცა მანამდე იყო ძალიან დიდი სამუშაო ჩატარებული, იყო გარკვეული მოთხოვნები საერთაშორისო ფედერაციის მხრიდან და რა იყო ყველაზე პრობლემური, ასე ვთქვა, და ის როგორ მოხერხდა ყველაფრის მოგვარება და გადაჭრა. Ну, ფაქტურად მოთხოვნები რაც იყო, ყველაფერი დაკმაყოფილებულია, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად მაინც ჩვენ ქეშინო და თქვა სპორტის მხრივ აქ არის იყო იცით რომ საჯების პრობლემა, ასევე საკმაოდ დიდი პრობლემა და საშიშროება იყო. ჩვენ კი ვემზადებით 2015 წელს კიდევ ერთი წელიწადი გვაქვს დარჩენილი, მაგრამ ნუ მაინც ახლა ამ მოკლე პერიოდში მოხალისეების მობილიზება და მე მინდა გითხრათ, რომ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა და მინდა დიდი მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც აი ამ პროგრამაშია ჩართული მოხალისეების ეგრეთწოდებული ვოლონტერების ყველა ვერა. იქ ფაქტიურად ძიმა სადღაც 300-ზე მეტი მოხალისეა ჩართული ამ ღონისძიებაში. აქედა ნაწილი არის თვითონ 2014 საორგანიზაციოსი და ნაწილი ტრეინინგის სახით გაივლის უკვე 2015 მოხალისეები. ჩვენ ეს არაერთხელ ქონდა დაანონსებული, რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ტურნირი, საკმაოდ მნიშვნელოვანი კიდევ იმ კუთხით, იგივე 2015-ის კუთხით, რომ ეს არის ერთ-ერთი სერიოზული რეპეტიცია 2015-ისთვის და შეიძლება ითქვას, რომ მართლაც მოლოდინს გადააჭარბა, რაც ყველაზე სასიხარულო ფაქტია მოხალისეების რაოდენობამ, მათმა შემართებამ, მათ გაიარეს უკვე რამოდენიმე ტრეინინგი, გადამზადების კურსები, დღესაც იყო ფაქტურად საბოლოო ტრეინინგი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ მაღალ დონეზე ჩავატაროთ თვითონ სპორტული ღონისძიება, ამ კუთხით რა თქმა უნდა ვთქვათ, იგივე მოხალისეების რაოდენობაც ჩვენ ადგილობრივ ტურნირებზე მეტნაკლებად გამოცდილები არიან, მაგრამ იქ გარდა ამისა მოგეხსენებათ, რომ არის ტრანსპორტის მოხალისეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ სპეციალურად შევიმუშავეთ და ტრანსპორტის დეპარტამენტს ჰქონდა მიღებული დავალება, რომ ტრანსპორტირება მომხდარმე იყო ყველა ჩამოსული სტუმრის ისე, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ენახათ ჩვენი ქალაქის სილამაზე. იცით, რომ ჩვენი თქვათ იგივე საჰაერო ფრენების გრაფიკიდან გამომდინარე, ძირითადი გუნდები ჩამოდიან ღამით და ჩვენ სწორედ გრაფიკი შევიმუშავეთ ისე, რომ ფაქტობრივად ყველა გუნდი, ყველა ჩამოსული სტუმარი გამოივლის რუსთაველის გამზირს, ძველი თბილისის ამბიონის ძალიან ეფექტური ამისათვის. აბსოლუტურად ყველა მოხალისე, რომელიც ჩართული იქნება გუნდებთან, დღეს უკვე საბოლოო ტრეინინგი ჩაუტარდა მათ, ისინი პარალელურად უნდა იყვნენ გიდები და ამ პროცესში აუხსნან თქვათ ქალაქის ისტორია, ესა თუ ის ღირსშესანიშნაობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საკმაოდ დიდი სამუშაო იქნა გაწეული, ახლა მთავარია ეს ყველაფერი ჩავატაროთ მაღალ დონეზე. მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო და აუცილებელია, აი ამ ყველაფერთან ერთად აუცილებელია გულშემატკივართა საკმაოდ დიდი რაოდენობა. რა თქმა უნდა. ძალიან ბევრმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბევრს არც უნახავს თქვათ მძლეოსნობის სრული ტურნირი. და მე მინდა დაგარწმუნოთ ყველა აბსოლუტურად, რომ ეს არის ერთ-ერთი ულამაზესი სანახაობა და ყველას 21-22 რიცხვში დილის 11 საათიდან გელოდებით დინამო არენაზე. და როგორ დასწრება, როგორ არის ბატონო ალექსანდრე? დასწრება უფასოა, თავისუფალია, შეუძლია ნებისმიერ სტუმრს დაესწროს, ასევე საკმაოდ დიდი სამუშაო გასწია ტელეკომპანია აფხაზეთის ხმამ. და აფხაზეთის ხმაზე იქნება პირდაპირ ორ დღიანი, პირდაპირ ეთერში გადაიცემა ამ ორი დღის განმავლობაში, ვინც ვერ მოახერხებს გარკვეული მიზეზების გამო, მას შეუძლია პირდაპირ ეთერი თქვიყუროს. 21-22 თან ამინდები ძალიან კარგია, ოჯახი შეიძლება მისვლა, იქ სივრცე ისეთია და ძალიან ეფექტური სანახაობა. ხა ვინც დასწრებია პირადად და უნახავს, ამეთანხება, ვინც არა, ნუ ტელევიზორის წყალობით, ეხა მძლეოსნობა
ცოტა ამბიციური სპორტ სახეობა. Და რა ვიცი, სპორტულ კუთხესაც შევეხოთ ახლა ჩვენი სპორტსმენების მზადებას, როგორ ემზადებოდნენ ქართველი მძლეოსნები და ნუ როგორ ვართ მზად, მოდით აი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ტურნირია ახლა. კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა. Მე მოგახსენებთ, რომ გარდა ამ გუნდური ჩემპიონატისა, წლევანდელი წელი იყო მნიშვნელოვანი ფედერაციისთვის, ფაქტურად ნომერ პირველი ამოცანა იყო, რომ რა შეიძლება მეტი ჩვენი სპორტსმენი მაღალი შედეგით მოხვედრილიყო მსოფლიოს ოლიმპიურ თამაშებზე, ახალგაზრდულ თამაშებზე ჩინეთში. Და შეიძლება ითქვას, რომ ფაქტურად მოხდა უპრეცედენტო რა. Მე მოგახსენებთ, რომ ბაქოში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი, ანუ დაკომპლექტება, სალიცენზიო ტურნირი ჩატარდა ბაქოში, სადაც ჩვენ ყავდა წაყვანილი მთელი ევროპის მასშტაბზე, მთელი ევროპის მასშტაბით ჩამოყალიბდა საერთო გუნდი. Იყო საკმაოდ მძიმე, აი თქვათ, მე გეტყვით, რომ სპრინტიდან პირველი, მეორე ადგილი გადიოდა, ტექნიკური სახეობებიდან, თქვათ, ხტომებიდან იგივე გადიოდა პირველი ხუთეული მთელი ევროპიდან, 50-ვე ქვეყნიდან. Და წარმოგიდგენიათ, რა მხოლოდ იყო კონკურენცია, ვინ მოხვდებოდა ამ ოლიმპიადაზე. Და მართლაც მოულოდნელი შედეგი იყო. Და როდესაც საუბრობენ, რომ თქვათ, მძლეოსნობის შედეგებზე და რამ, ალბათ ვერ დამისახელებს ვერავინ მსგავს პრეცედენტს, რომ ჯერ საწყისშივე, რომ წარმოიდგინეთ, 11 სპორტსმენიდან 7 ძიმა მოხვდა ფინალში. მძლეოსნობის ფინალი, იცით, რომ ბევრი სახეობის ბედალზე შეფერეთის არის, იმიტომ კონკურენცია საკმაოდ დიდი. 11-დან 7 მოხვდა ფინალში და 4 სპორტსმენმა მოიპოვა ლიცენზია. მთლიანად იცით, რომ საქართველოს აქვს 11 ლიცენზია ამ ოლიმპიურ თამაშებზე და აქედან 4 ყველაზე მეტი, ორჯერ მეტი თუ რომელიმე სახეობას აქვს სწორედ ქართულ მძლეოსნებს და მე მინდა მათ დიდი მადლობა გადაუხადო მათ და მასწავლებს. ეს იყო პირველი სურპრიზი და პირველი წლევანდელი ყველაზე მთავარი ამოცანის ორმაგათა წარმატებით დასახული ამოცანის შესრულება. მეორე სასახლო ფაქტი არის ის, რომ წელს გვაქვს ევროპის ჩემპიონატი დიდებში და აქაც აი სულ რაღაც გუშინ ჩვენმა სპორტსმენმა, იცით, მაიკო გოგოლაძემ, სიძეზე ხტომელმა, რომელიც ოლიმპიადის მონაწილეც იყო, იცით, რომ მას ჰქონდა ხანგრძლივი ტრავმა, თითქმის წელიწადზე მეტი ის ტრავმირებული იყო და ფაქტურად ამ სეზონზე დაიწყო მან ვარჯიში და რეაბილიტაცია გუშინ ყაზახეთში. შეასრულა ევროპის ლიცენზია, ეს უკვე იყო ევროპის ჩემპიონატისთვის მესამე ლიცენზია, ორ სპორტსმენს უკვე მოპოვებული აქვს, კიდევ ორი ემზადება და მე ვფიქრობ, რომ სამი, რა თქმა უნდა, გარანტირებული გვაქვს, კიდევ თუ დაემატა 3-დან 5 სპორტსმენამდე ლიცენზირებული ევროპის ჩემპიონატზე, საკმაოდ დიდი შედეგია და მე მინდა გითხრათ, რომ ხო, აი თქვათ, იგივე მინდა აღვნიშნო გოგოლაძესთან მიმართებაში, რომ გუშინდელი მისი შედეგი დაფიქსირდა 5:56. თუ ავიღებთ, ეს იყო მისთვის მეოთხე სტარტი, თუ ავიღებთ ამ სტარტების დინამიკას მიმდინარე სეზონზე, მას დიდი შანსი აქვს არაც თუ ფინალში მოხვდეს ევროპის ჩემპიონატის, არამედ იბრძოლოს მედლისთვისაც და ნუ ეს დამერწმუნებით, რომ რაღაცა წარმოუდგენელი. ხო, რაღაცა ცოტა წარმოუდგენელი. ხო, ნუ რამე გიჟდა წარმოუდგენელი, მაგრამ მერე გაკეთდა და ეგეც არ არის ალბათ. რაც შეეხება ნაკრებს, რომელიც 21-22-ში გამო ივნის გამოვა ამ გუნდურ ჩემპიონატზე, ნაკრებმა ფაქტურად მთელი სეზონი მზადება გეგმის მიხედვით გაიარა. იცით, რომ ჩვენ გვაქვს ახლა თავობათაცვლა. ფაქტიურად 9-ზე მეტი შემადგენლობა იქნებიან ახალგაზრდები და სხვათა შორის ის ახალგაზრდები, რომლებიც ალბათ იბრძოლებენ რიოს ლიცენზიებისთვის და მათი გარკვეულწილად დებიუტი იქნება აქ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვფიქრობ, რომ ეს გუნდური ჩემპიონატი ქართველი მძლეოსნებისთვის იქნება ერთ-ერთი საუკეთესო შედეგით. გახსოვთ, რომ წინა გუნდურ ჩემპიონატზე ჩვენ ავიღეთ 5 ოქრო, 2 ვერცხლი, 1 ბრინჯაო. წელს მიუხედავად იმისა, რომ განახლებული შემადგენლობა და უფრო მეტი ახალგაზრდები მიიღებენ მონაწილეობას, ყოველ შემთხვევაში ჩვენ გეგმავთ, რომ უფრო უკეთესი შედეგი უნდა ვაჩვენოთ. ყოველ შემთხვევაში ფიქრობ, რომ ყველა პირობა ამისათვის შექმნილი იყო.
წინა სტარტებიც ამის პროგნოზის საშუალებას გვაძლევს. დანარჩენი იცით, სპორტია და დანარჩენს ყველა ერთად ვიხილავთ. კარგით, რეკლამა სპორტTime-ის ეთერში და სულ ცოტა ხანში დავბრუნდებით და კვლავ განვაგრძობთ საუბარს. კონკურენტ სპორტTime-ს რუსთავის ეთერში გადაცემას, რომელსაც წარმოგვიდგენთ თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტი, ბატონი ალექსი ახვლედიანია ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ბატონ ალიკო, როგორია ახლა მოდით აი დეტალები ცო საორგანიზაციო არასპორტული, ანუ ოფიციალური ესეთი მიღების განრიგი. იმიტომ რომ არ არის ადვილი ესეთი დონის 800 სტუმრის დაბინავება და ასევე ჩვენ ვიქნებით საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრშიც. Ну, რა თქმა უნდა, თავისთავად ხადია. რა თქმა უნდა, 50 მეც სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენელმა გაიარა აკრედიტაცია. მათვის შექმნილია ყველა პირობები თვითონ არენაზე და ასევე თქო ყველა იმ პროგრამაში რაც შემდგომარე ღონისძიების შეჯიბრების გარდა გათვალისწინებული. ჩამოდის ევროპის მძლეოსნობის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც დაესწრება ამ ღონისძიებას. ასევე დღევანდელი ინფორმაციით, რაც გვაქვს დადასტურებული, ჩამოდიან 8 ქვეყნის ფედერაციის პრეზიდენტები. ჩამოდის ასევე სტუმრად მაკედონიის სპორტის მინისტრი. ეს რაც დღის მდგომარეობით არის დადასტურებული, თუმცა დღის ბოლომდე კიდევ არის საშუალება, რომ თქვა და აზუსტონ მათ თავისი წარმომადგენლების რაოდენობაც და ვინაობაც, ასე რომ როგორც სპორტსმენების რაოდენობით, ისე სტუმრების რანგითაც საკმაოდ დახუნწდულია და საკმაოდ საინტერესოა ეს. ბატონო ალიკო, თქვენ ახსენეთ, რომ იქნება რეპორტაჟები. დიახ. ეს არის თქვა რაღაც ერთი კონკრეტული ფრაგმენტი, რაც აუცილებელია შემოდგენილი ნაწილი ამ ჩემპიონატის. ქართული მედიის როლს როგორ ხედავთ ახლა ამ ყველაფერში? მე ვფიქრობ, რომ ეს ისეთი ტურნირია, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს. რა თქმა უნდა, სწორედ თქვენზე ჟურნალისტებზეა დამოკიდებული, როგორ გავაშუქებთ, რანაირად გავაშუქებთ და ჟურნალისტების თქვა აქტიურობის გარეშე, პრესის, მედიის და მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ყოველთვის თქვენ გავგზნობთ ყოველ შემთხვევაში ქართველი მძლეოსნები უზარმაზარ თანადგომას და კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას. ეხლა რაღაცა თბიდა ამ მეწერით მოუწოდო ყველას უფრო მეტი აქტიურობა, იმიტომ რომ იცით, მძლეოს პირველად ტარდება მძლეოსნობაში მსგავსი ჩემპიონატი და არ ერთია, როდესაც თქვა ჩვენ ვიწვევთ მაყურებელს ფეხბურთის რომელიმე მატჩზე, კალათბურთის მძლეოსნობა რეალურად ძალიან დიდ ნაწილს ჩვენი მოსახლეობის არ უნახია, როგორია მძლეოსნობის ჩემპიონატი, როგორ მიდის პარალელურ რეჟიმში რამოდენიმე სახეში, აი თქვა რამოდენიმე დისციპლინაში შეჯიბრი, თქვა იგივე როგორ ხდება სექტორებზე გაყვანა და ნუ ძალიან ულამაზესი სანახაობაა. აი რა სახეობებია ესეც რო უთხრათ ჩვენს იმ ტელემაყურებელს, რაც მართლა არ უნახავს მძლეოსნობის ჩემპიონატები? Ну фактурат сирбили ну пирсискра ყველა абсолютно ყველა абсолютноად 40-ვე 40 40 სახეობაში გამართება სხვაპირ იქნება სტრიპჩეიზი, სიმაღლეზე ხტომა, ჭოკით ხტომა, სიგრძეზე ხტომა, ყველა абсолютно 40 სახეობაში იქნება პარალელურ რეჟიმში ამ ორი დღის განმავლობაში. იქნება საკმაოდ დაძაბული ბრძოლა, იმიტომ რომ იცით, რომ ფაქტურად თბილისი 2014 არის გარკვეულწილად სალიცენზიოდ გამოაცხადა ევროპის ფედერაციამ 2015 წლის ევროპის ოლიმპიურ თამაშებზე. და საკმაოდ ისეთი მნიშვნელობას კიდევ უფრო ზრდის. რა თქმა უნდა, უფრო ზრდის და თანაც მე მინდა განსაკუთრებულად მოგიწოდოთ ყველას, რომ რაღაცა შევეცადოთ, რომ ერთობლივად მაქსიმალურად გავაშვებოთ, მაქსიმალურად მოახდინოთ მაყურებლის მობილიზაცია, იმიტომ რომ ჩვენ გველის 2015 ამ იგივე ამ ღონისძიებას ყველა აკვირდება იმ კუთხით, რომ აი თქვათ რა პერსპექტივა აქვს 2015-ს, ასევე 2016-ს და ამ კუთხითაც გარდა იმისა, რომ უნდა ჩვენ ნაკრებს შემატკივროთ, ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებელთა დიდი რაოდენობა და
მე მოგიწოდებ კიდევ ერთხელ რომ გესტუმროთ. ერთის ხრი ძალიან სასიამოვნოა, ყველაფრის ჩატარება, მასპინძლობა, მომზადება და მეორე ხრი ასევე სასიამოვნო დამღლელია ალბათ ეს ყველაფერი და ძალიან სკრუპულოზური ისეთი მუშაობაა საჭირო. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ცნელების შესახებ, აი სემინარი რომელიც ჩატარდა, ალბათ ამის მნიშვნელობას გადაფასება შეუძლებელი გახლავთ. ორი ციტყით ხო არ შეაფასებდი ზოგადად ამ სემინარს, რამდენად კარგად იმოქმედა ჩვენ ცნელებზე, მოდით ესე ვთქვათ, ვიცით რომ რაღაც სერტიფიკატები გაიცა შესაბამისი. გაიცა შესაბამის სერტიფიკატი. აქ თვითონ ამ ღონისძიების ჩატარებას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ რეგიონში, აი ამიერკავკასიაში პირველად ჩატარდა საქართველოში. ეს არის მსოფლიო მძლეოსნობის ფედერაციის მიერ ორგანიზებული მწვრთნელთა გადამზადების კურსები, სადაც მწვრთნელები იღებენ შესაბამისი რანგის სერტიფიკატებს. და აი მსგავსი სემინარების გავლით უკვე ავდიან უმაღლეს დონეს ან საერთაშორისო კატეგორიის მწვრთნელის სტატუსამდე და ის რომ ვთქვათ საქართველოს მასპინძლობდა რამოდენიმე 15-მდე 14-15 ქვეყნის მწვრთნელები იყო მწვრთნელებს მათ გაიარეს აქ გადამზადება საკმაოდ დადებითი და მაღალი შეფასება მიიღო აი ამ სემინარებმა თვითონ მსოფლიო ფედერაციის მხრიდან მოქცეს პირობა რომ ეს უკვე სისტემატიურ ხასიათს მიიღებს რომ ჩვენ მზად ვართ რომ უმასპინძლოს გავს სემინარებს ეს რას გვაძლევს აღნიშნულ სემინარებზე ძიმა ყველა ქვეყანას აქვს თავისი რაოდენობა კვოტა ერთი მაქსიმუმ ან ორი მწვრთნელი აქ ჩვენივე ხარჯებით რახან ვართ მასპინძელი ქვეყანა გვაქვს საშუალება რომ არა როგორც მონაწილე მაგრამ სმენელად დავასწროთ 4-5 მწვრთნელი გამიგეთ და თქვათ 4-5 მწვრთნელი რომ გადავამზადოთ ამას ჭირდება 2-3 წელიწადი აქ პარალელურ რეჟიმში შეგვიძლია გარდა იმისა რომ ეს თვითონ პრესტიჟია რომ შენ შეგიძლია ამ დონის სემინარს უმასპინძლო მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს თქვათ ევროპის ფედერაციის და მსოფლიო ფედერაციის და ვინც გვენდო და გვანდო ეს საქმე და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ მაღალი შეფასებას მივიღეთ და ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება უკვე 17-ში იწყება სამდღიანი სემინარი ასევე მსოფლიო ფედერაციის შეიძლება ითქვა საჩუქარია მსაჯების და ზუსტად გუნდური ჩემპიონატის წინ პირველ დაწყებამდე სამდღიანი სემინარი ტარდება სწორედ ქართველი მსაჯების და იქაც მათ შეეძლებათ რომ აიმაღლონ თავისი კვალიფიკაცია და მიიღონ შესაბამისი რანგის სერტიფიკატები. ანუ კომპლექსურად ვითარდება ყველაფერი ნელ-ნელა. შეგვიძლია ვთქვათ რომ ქართული მძლეოსნობის აღორძინება იწყება. აი დაწყებულია. ну ту вимшелеб დაწყებული ту вимшелеб თქვათ აი თუნდაც იმ შედეგებით რომ პირველად მიდის პირველად საერთოდ მიდის ქართველი მძლეოსანი მსოფლიო ახალგაზრდულ ოლიმპიადაზე და პირდაპირ მივდივართ 4 სპორტსმენით ეს საკმაოდ მაღალია თუ იმჟეთ იმაზე რომ ჩვენ საუბრობთ ევროპის ჩემპიონატის медаლზე მძლეოსნობაში ну მე ვფიქრობ რომ ამას კომენტარიც არ ჭირდება და არ შეიძლება თქვათ არ აღნიშნოთ იმ თაობის 99-2000-იანი ბავშვები, რომლებიც 2015-ისთვის ემზადებიან, 7 სპორტსმენი, ჩვენი 7 სპორტსმენი ითვლება ევროპის ტოპ 5-ეულში თავისი შედეგით. საკმაოდ წარმოუდგენელი შედეგებია ჩვენ ეს სპორტსმენები აქ ემზადებიან, ხო? აქ ემზადებიან, ემზადებიან უცხოეთშიც, ემზადებიან, აი თქვათ ნაკრებმა მოთხოვნის შესაბამისად წელს გაიარეს პორტუგალიაში შეკრება, გაიარეს თურქეთში, გაიარეს საქართველოში, იცით რომ ჩვენ ყავს მუდმივად ნაკრების მთავარი მწვრთნელი მოწვეული უცხოელი, გარდა იმისა 5 სხვადასხვა ქვეყნის მწვრთნელი იყო ჩამოსული, ჩვენ თქვათ პრობლემა გვაქვს სიმაღლეზე ხტომის მწვრთნელებთან დაკავშირებით მოვიწვიეთ რუსეთიდან აქ სამკვირიანი შეკრება გააკეთა ერთ-ერთი საკმაოდ მაღალი დონის მწვრთნელმა ლატვიიდან ხშირად ვიწვევთ უკრაინიდან ყავდა თქვა შეუჩერებელი პროცესია შეუჩერებელი პროცესია ეს და მუდმივად ინფრასტრუქტურის განვითარებამ ხო თანადგომამ სამთავრობო დონეზე მოგცა იმის საშუალებამ რომ ფაქტურად წარმოიდგინეთ ეს მარტო მძლეოსნობას არ ეხება ძიმა მე ბატონ ლერისთან მქონდა ამაზე საუბარი ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტთან რომ ფაქტურად წარმოიდგინეთ ნანჯიქში
მიდის ოლიმპიური ნაკრები საქართველოს ისე როგორც უნდა წავიდეს, ხო? თუ ავიღებთ ოლიმპიურ თამაშებს რუსეთი, ამერიკა მე-11, მე-12 ადგილებზე არიან სანამ დაიწყება მძლეოსნობის ფინალები. აი მეორე გადადის პირველი მეორე. ანუ ყველა ო გასაგები. იმ ქვეყნი სადაც სპორტი არის სწორედ განვითარებული, ოლიმპიური ნაკრები მიდის რა თქმა უნდა 2-ჯერ და 4-ჯერ და 5-ჯერ მეტი გუნდით მძლეოსნები და შემდეგ სხვა სახეობები. ეს ფაქტია, ამას ვერ გავექცე. კი, რუ. და ფაქტობრივად წელს ხდება პირველად ისე რომ მართლაც ესე მის 2-ჯერ მეტის, ესე იგი 4 სპორტსმენი ჩვენ მივდივართ, ჩემ გომ 2 სპორტსმენი ყავს სურვას თუ აწდები და თვითონ. ორჯერ მეტი მიყავს, ანუ მიდის ნაკრები იმ შემადგენლობით, აი იმ კოეფიციენტით, რა კოეფიციენტად უნდა დგებოდეს ოლიმპიური ნაკრები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რომ გაგრძელდება, უკვე მივალთ იმ შედეგამდე და დარწმუნებული ვარ, ვიხილავთ საქართველოს ნაკრებს იმ ოლიმპიური შემადგენლობით, რაც უნდა ყავდეს ქვეყანას, სადაც სპორტი ვითარდება და სწორედ 2014, 2015, 16, აი ეს ყველაფერი იმის საშუალებას გვაძლევს, ინფრასტრუქტურის განვითარება, თქოთ, იგივე მოხალისეების დახვეწა. მოხალისეების დახვეწა რა არის? ადამიანს აძლევს საშუალებას, რომ ჩაერთოს სპორტში, არა მარტო თავის ქვეყანაში, არამედ აღებული სერტიფიკატით მათ შეუძლია წარადგინონ ნებისმიერ ევროპის ჩემპიონატებზე, მსოფლიო ჩემპიონატებზე, ოლიმპიადებზე. განაცხადები, განაცხადები მას მიღებული აქვს, ჩვენ მივცემთ დახასიათებას, ესეთ, აი, გლობალურად და სწორი მიმართულებით მე ვფიქრობ, მივდივართ დღეს და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი, ბატონი ალექსი ახვლედიანი გახდა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ჩვენ იქით ორ შაბათს კვლავ იქნებით ეთერში, უკვე შევაჯამებთ აი ამ უმნიშვნელოვანეს ტურნირს, რომელიც დასრულდება ჩვენთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი იქნება ისე, როგორც ჩვენ გსურს. ანუ კარგად. დიდი მადლობა ბატონო ალექო. მადლობა თქვენ. კიდევ ერთხელ ყველას გელოდებით 21-22 ივნისს დინამო არენაზე დასწრება უფასოა და გპირდებით, რომ საოცრად დიდ სიამოვნებას მიიღებთ. აუცილებლად ბავშვებთან ერთად შენერი ამინდია მივზანდით ჩვენს უნიკალურ სტადიონზე მართლაც, რომელიც კიდევ უფრო ლამაზია ეხლა. მომავალ შაბათამდე გემშვიდობით, ნახვამდის.